მოგესალმებით შემო მეგობრებო. Თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ისევ ჩვენი ოშო ძენ ტაროს გაშლა ასე თემაზე. Როცა არც პირადში გიმართლებთ და არც არაფერში. Პასუხი ოშო ძენ ტაროსგან. Ნახოთ აბა ამ შემთხვევაში რა ინფორმაცია ექნება. Ram informația წამოვა ოშო ძენ ტაროსგან, როცა არც პირადში გიმართლებთ და არც არაფერში. Რამდენიმე ადამიანმა მომწერა ასეთი შეკითხვა, რომ არც პირადში მიმართლებს და არც არაფერშიო და რა ხდებაო ჩემს თავსო. Იქნებ გამაგებინოთ რამეო. Მოდით აბა ვითხოთ ოშო ძენ ტაროს, რა ხდება ასეთი ადამიანების თავს, როცა გონიათ რომ არც პირადში უმართლებთ და არც არაფერში. Თქვენ როგორ ფიქრობთ, ასეთი რამე შესაძლებელია? Თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს არის რეალური? Ასე უნდა სამყაროს, ასე სურს რომ ადამიანს არაფერში არ უმართლებდეს და არაფერში არ იყოს ბედნიერი? ეს ხო არ არსებობს შემოკარგებო ასეთი რამე. დიდი ჩარლი ჩაპლინის თქმის არ იყოს, ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ჩვენ თვითონ ვქმნით ჩვენს ცხოვრებას, ჩვენ თვითონ ვიხმობთ იმ პოზიტიურ სიტუაციებს, იმ უარყოფით ნეგატიურ სიტუაციებს, ჩვენ თვითონ ვქმნით იმ მოვლენებს. ისიც ხომ გაგიგიათ, რასაც ადამიანი თავის თავს უზავს, მტერი ვერ მოეკიდებაო. ესეც ხომ გაგიგიათ ხალხო? ესეც ხო ხალხური ნათქვამია რა? ხალხი ბრძენია. აქედან გამომდინარე დასკვნა გავაკეთოთ, რომ როცა ადამიანი მეკითხება, რომ არც პირადში მიმართლებს და არც არაფერშიო, გთხოვთ მითხრათო. არ ვიცი. არ გითხრათ, ვკითხოთ, მოდით. ოშო ძენ ტარო როგორ ჩამოაყალიბებს ამ პროცესს? საინტერესოა, ხო? Როგორ ჩამოაყალიბებს ამ პროცესს იმ ადამიანებისთვის? იმ ადამიანებს რა ინფორმაციას შესთავაზებს ოშო ძენ ტარო? Ვინც ასე ფიქრობს, რომ არც პირადში უმართლებთ და არც არაფერში. Მოდით აბა ვნახოთ. ეს მათგან მოდის ეს პრობლემა, თუ ვისგან მოდის ეს პრობლემა? აბა ვნახოთ. ისე საერთოდ ასეთი ადამიანები, როცა სხვას აბრალებენ, ან რაღაცა სიტუაციებს აბრალებენ, რომ მათ არ უმართლებთ და ბედნიერები არ არიან, ეს არის პირველი შეცდომა. პირველი შეცდომა, იმიტომ რომ თუ რამე პრობლემა ემართება ადამიანს, ჯერ საკუთარი თავის შეცნობიდან უნდა დავიწყოთ, ხო? საიდან მოდის ეს პრობლემა? სად იღებს სათავეს? იქნებ ჩვენ თავში ეს პრობლემა. იქნებ ჩვენ ვხედავთ აი ამ პრობლემას, ამ სიტუაციას, იქნებ ჩვენ ვხედავთ ესე. Da, შეიძლება სხვა სულაც სხვანაირად ხედავდეს. Amaze tu gipikriat. Ერთი და იგივე პრობლემა შეიძლება სხვადასხვა ადამიანი სხვადასხვანაირად უყურებდეს. Არ გინახიათ მაინც აი მაგალითად იუმორისტულ ფილმზე ზოგს ეცინება, ზოგს არ ეცინება. ზოგმა შეიძლება საერთოდ იტიროს კიდევაც ერთი და იგივე სიუჟეტზე. ასეა ცხოვრებაც, ესეა. Ზოგი რაღაცა მოვლენას ძალიან მტკივნეულად განიცდის, ზოგი ძალიან მსუბუქად განიცდის. ეს არის უბრალოდ ადამიანის ემოციების ამბავი, ნებისყოფის ამბავი. Რამდენად და როგორ იტანს ადამიანი აი ამ კონკრეტულ სიტუაციას. ესე იგი, ჩვენ აქ გვაინტერესებს ასეთი შეკითხვა. აბა ვნახოთ, რაში მდგომარეობს მიზეზი? როგორ ხედავს ტარო? აი ერთი წამით ჩამოვაყალიბო შეკითხვა, ერთი წამით ჩამოვაყალიბო. ესე იგი, უნდა იყოს კონკრეტული ისეთი ფორმულირება, უნდა მოვიფიქრო ამ შეკითხვის, რომ აი ესეთივე კონკრეტული პასუხი მივიღო ტაროდან. ესე იგი, ჩვენ უნდა გავცეთ პასუხი.
რომ როცა ადამიანს არც პირადში უმართლებს და არც არაფერში რაშია საქმე. Მოდით აბა როგორ ხედავს ტარო აი ამ ადამიანს? Როგორ ხედავს ტაროს თვალით დანახული აი ეს კონკრეტული პიროვნება? Აბა ვნახოთ. Video actualuria როგორც ეხლა, ასევე ერთ თვეშიც, ერთ წელიწადშიც და ყოველთვის როცა კი მნახველი ნახავს მას. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება ისეთი რამე ვთქვა, ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს ტაროდან, რომელიც შეიძლება თქვენს მიმართ რეზონირდეს და ძალიან გამოგადგეთ რაღაცა მომენტში. Აბა ვნახოთ, ესე იგი როგორ ხედავს ტარო? Როგორ ხედავთ ტარო? Როგორ ხედავთ ტარო თქვენ? Ვინც ფიქრობთ, რომ არც პირადში გიმართლებთ და არც არაფერში? Აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო? ოშოძენ ტაროს ინფორმაცია. Ნახოთ აბა, როგორ ინფორმაციას მოგვაწოდებს ოშოძენ ტარო თქვენთვის, იმ ადამიანებისთვის, ვისაც გონია რომ არც პირადში უმართლებს, არც არაფერში უმართლებს. Აბა ვნახოთ. Აბა ვნახოთ, აბა ვნახოთ, აბა ვნახოთ. აი სასწაული არ არის? ა? Ნახეთ, როგორ აეწყო ეს ყველაფერი. Ეს არის ტიპიური დეპრესიული ადამიანის ფიქრები, რომლებიც არიან წარსულზე ჩაბღაუჭებულები, მინდა გაჩვენოთ, რომლებიც თავს ვერ აღწევენ წარსულის ფიქრებიდან. Წარსულის ფიქრებიდან თავს ვერ აღწევენ და საკმარისია თქვენ დაიწყოთ პოზიტიურად ფიქრი, რომ თქვენ სამყარო გთავაზობთ, აი ამ ფიალას ხომ ხედავთ, აი ამ სასურველ რომ მეტყვა შამპანურს რო ვსვავთ ხოლმე ბოკალი, ხო? თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება. Თავარია თქვენ შეძლოთ დაღწევა თავი, აი ამ წარსულის პატერნებიდან და წარსულის რო იტყვიან წარე მოგონებებიდან. Თქვენ უნდა შეძლოთ ეს და უნდა განეწყოთ მეტი პოზიტივით. უნდა დაინახოთ ცხოვრებაში პოზიტივი, რაც გთავაზობთ ცხოვრებას. Ეს თუ ვერ დაინახეთ თქვენ, რა უნდა მოხდეს? როგორ უნდა განვითარდეს თქვენი ცხოვრება, თუ თქვენ ამას ვერ დაინახავთ? Ხო, უნდა მოეჭიდოთ რაღაც, აი როგორც აი თოქს რომ გადაუგდებ, ამას რა ქვია, ლაზოს ეძახიან თუ რაღაც, აი ხის ტოტს რომ უნდა მოაბა თოკი და უნდა მოეჭიდო, ხო? აი ესეთი რაღაცა, რასაც ცხოვრება გთავაზობს, ის უნდა დაინახოთ ის პოზიტივი, რომ იმას მოეჭიდოთ და მიყვეთ იმ დინებას. აი ნახეთ ახლა გამოჩნდა თქვენი ეს პატერნებზე ჩაჭიდება, როიტყვან ვერ გამოდიხართ ამ წარსულის მარწუხებიდან. Და იმ დროს როცა თქვენ რომ გამოხვიდეთ ამ წარსულის ფიქრებიდან და წარსულის უსიამოვნო, ეხლა რაც მართალია მართალია, მან ნამდვილად არის ეს წარსულის უსიამოვნო მოგონებები, ნამდვილად გაქვთ. Და თქვენ თუ დააღწევთ აი ამ მოგონებებს და აქვს, ხო? აი გელოდებათ მართლა, მართლა კარგი, კარგი რაღაცა გელოდებათ. Აი ვარსკვლავები, თქვენი ოცნების ასრულება, ხომ გესმით? გაითვალისწინეთ ეხლა ეს შენიშვნა ტაროდან. Ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია, ხო? ეს ერისთვის უშლი ტაროს, იმისთვის რომ თქვენ მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ ეს გაითვალისწინოთ. Აი თქვენი შიზოფრენიამდე მისული ეს თქვენი დეპრესია, შიზოფრენიამდე მისული ეს თქვენი ნეგატიური ფიქრები. განთავისუფლდით ამ ფიქრებისგან. თქვენ ეს ფიქრები კარგს არაფერს არ მოგიტანთ, ხალხო, არაფერს, აბსოლუტურად. აი, ესეც კიდევ, ესეც ზედმიყოლებით, აი ზედმიყოლებით ამოვიდა აი ეს სამი კარტი. მინდა გაჩვენოთ რა. მინდა გაჩვენოთ. აი, ეს არის სამი, ზედიზედ სამი კარტი ამოვიდა, რომ თქვენ ვერ აღწევთ თავს ამ ფიქრებს. თქვენ ხართ ჩაძირული რაღაც აი ესეთ დაბურულ დეპრესიულ ფიქრებში, რაც აპკოლებს თქვენს წინ წასვლას, რაც აპკოლებს ახლის შემოსვლას. თქვენ უნდა გაინთავისუფლოთ ეს თქვენი ქვეცნობიერი, თქვენი აზრები, თქვენი ფიქრები ამ უარყოფითი ფიქრებისაგან. უნდა გაანთავისუფლოთ გზა, უნდა დაუთმოთ გზა ახალ პოზიტივს, რომ შემოვიდეს. რანაირად შემოვა ის პოზიტივი, თუ თქვენ ჩახერგილი გაქვთ ამ უარყოფითი აზრებით, ეს თქვენი შემოსავლის, რომ თქვენ ეს არხები. ასე არ შეიძლება. აი რა ანელებს თქვენს წარმატებას, აი შემოკარგო. აი ეს ანელებს. ხედავთ ამ არკანზე კუ, რომელიც ძალიან ნელად არის, ხო? ხო ესეა.
ეს არის მეტაფორული კარტები, რომლებიც გველაპარაკებიან, გვესაუბრებიან თუ რა ხდება კონკრეტული ადამიანის თავს. თქვენი, აი ამ დამოკიდებულებით, თქვენი ცხოვრების მიმართ, აი ასეთი დამოკიდებულებით, თქვენ აფერხებთ ყველანაირ კარგ საქმიანობას, ყველანაირ კარგ მოვლენას. აქედან დასკვნა, რომ ადამიანი თვითონვე არის თავისი საკუთარი ცხოვრების, როიტუან რეჟისორიც კი ბატონო, გავიმეოროთ ჩარლი ჩაპლინის სიტყვები, კი ბატონო, რეჟისორი, იმაზე უკეთესად მე რა უნდა ვთქვა. და ეხლა ნახეთ რა ხდება. როგორ ხედავს ეხლა ტარო, კიდე ვაგრძელებთ ეხლა. ამის გამო, აი თქვენი, შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ფსიქოლოგიური პრობლემა. თქვენ გჭირდებათ კარგი ფსიქოლოგი. თუ არა და გამოიყენეთ მაშინ ეს ინფორმაცია და იმუშავეთ საკუთარ თავზე. აქედან გამომდინარე, რომ თქვენ ესეთი აზრებით ხართ შეპყრობილი, თქვენ უკვე ვეღარ აკეთებთ ვერაფერს. მიღწეულსაც კი კარგავთ. ხომ გესმით? მიღწეულსაც. ძალიან ადვილად კარგავთ. ძალიან ადვილად. აი აქ ჩანს გამონათება თქვენს ცხოვრებაში. პირად ცხოვრებაში იყო ასეთი გამონათება, მაგრამ ესეც რაღაცა სასოწარკვეთილებაში გაგდებთ თითქოს. თითქოს. ამაზედაც ნერვიულობთ. ესეც იცით როგორი რაღაცა, რომ შემოვიდა რაღაცა შანსი თქვენ ცხოვრებაში, რომ აი როიტყვიან პირადი ცხოვრების პირად ცხოვრებაში რაღაცა გამონათება ჩანს თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ ნახეთ რა ხდება, ამას უპირისპირდება თქვენი დეპრესიული ბუნება, თქვენი ამბიციური ბუნება, რომ თითქოს არ ღებულობთ ამას. ხომ გესმით? გიჭირთ განთავისუფლება აი ამ თქვენი წარსულის პატერნებიდან. როგორც აი გველი რომ ინთავისუფლებს თავს რაღაცა პერიოდის მერე თავის სიტყავიდან, ხო? აი ისე უნდა გაინთავისუფლოთ თქვენი თავი აი ამ შეიძლება ითქვას თქვენი ცხოვრების დამანგრეველი ფიქრებისაგან. კიდევ გავიმეორებ, როცა არც პირადში მიმართლებს და არც არაფერში, არაერთმა ადამიანმა მომწერა აი ესეთი შეკითხვა, რაშია საქმე? აი სწორედ აი ეს არის პასუხი, აი ამისი პასუხი არის ეს, რაც ამოვიდა ოშოძენ ტაროში. ყველაფერი დაბრკოლებით განვითარდება თქვენთან. ესეც დაბრკოლებით, პირად ცხოვრებაში გქონდათ გამონათება, მაგრამ აქაც უკან უიწყო ამ დახევა, ამ პროცესმა. თუმცა ნახეთ, იყო სამყაროდან ამისთვის მხარდაჭერა. ქონდათ სამყაროდან მხარდაჭერა, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც? ვინაიდან რადგანაც თქვენ არ გინდათ გამოსვლა აი ამ თქვენი ფიქრებიდან, ამ თქვენი ნაჭუჭიდან, უბრალოდ ვერ აღწევთ თავს. ხომ გესმით? ვერ აღწევთ თავს უბრალოდ. მოდით ახლა შევეკითხოთ შემდეგი შეკითხვა. ეხლა ეს იყო შეკითხვა, როგორ ხედავთ ტარო თქვენ, ხო? პირადად, აი თქვენ როგორ ხედავთ ეხლა. აბა ვნახოთ ეხლა. რა პოტენციალი გაგაჩნიათ? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს პოტენციალს. ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ტარო თქვენს პოტენციალს. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა ნახავს მას მნახველი. ეს იქნება ერთი წელი, ორი წელი, თუ როცა იქნება. ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ტარო თქვენს პოტენციალს. ერთი უიმედო ადამიანის პოტენციალს, ხო? რა თქმა უნდა, ბჭყალებში ვამბობ უიმედოს, იმიტომ რომ ეს არის დარწმუნებული ვარ, ეს არის დროებითი და აი ამ ინფორმაციის მერე თქვენ შეიცვლებით რადიკალურად. რამდენადაც უკვე თქვენ გეცოდინებათ, რომ ეს ინფორმაცია თქვენთვის იქნება ძალიან სასარგებლო და რომ თქვენ უნდა განთავისუფლდეთ წარსულის მოგონებებიდან და წარსულის პატერნებიდან და რომ უნდა დაიწყოთ ახალი ცხოვრება. მოდით როგორ ხედავს ტარო თქვენს პოტენციალს. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ტარო თქვენს პოტენციალს. ნუ პოტენციალში ვგულისხმობ თქვენი ნების ყოფა, რაც შეგიძლიათ, ხომ გესმით? როგორ დაძლევთ აი ამ სისუსტეს? ეს ერთგვარი სისუსტეა ეხლა თქვენ რაც გჭირთ და აი ეს ფიქრები რომ გიტრიალებთ თავში,
ეს ფიქრები რომ გიტრიალებთ თავში რომ არაფერი არ გამოგდით და არც პირადში გიმართლებთ და არც არაფერში, ეს უკვე არის პირდაპირ კეთვე, სულის ავადმყოფობა ეს. თქვენი სული დღეს არის ავად. შეპყრობილია იმ ფიქრებით. Da, იტანჯებით აი ამ ფიქრებით, რომ თქვენ არ გამოგდით თურმე არც პირადი ცხოვრება, არც არაფერი არ გამოგდით, და ხომ ხვდებით, რომ ეს ყველაფერი თქვენგან მოდის, თქვენგან ხალხო, თქვენ ქმნით აი ამ ისეთ ამ ერთგვარ აფირმაციას. Ეს არის ძალიან სახიფათო აფირმაცია, მინდა გითხრათ. Ძალიან სახიფათო, როცა ადამიანი საკუთარ თავს თაგონებს, რომ მას არაფერი არ გამოსდის არც პირად ცხოვრებაში, არც არაფერში. Ეს არის სახიფათო, თვით დამღუპველი აფირმაცია, რომელიც მუშაობს თქვენს წინააღმდეგ. Იმის მაგერად, რომ ყოველდილით რო ადგებით, თქვენ თავს უთხრათ, რა ლამაზი დილა, მე ყველაფერი შემიძლია, მე ვარ მხნე, მე ვარ შემოქმედებით უნარიანი, მე ვარ კრეატიული, მე მოვიფიქრებ აი ამას, მე გავაკეთებ ამას, დაისახეთ რამე გეგმა. Არ არსებობს ადამიანი, რომ მას რამე ნიჭი არ ქონდეს სამყაროდან ბოძებული. Არ არსებობს. ყველა ადამიანს აქვს რაღაცის ნიჭი და მიდრეკილება, ჩემოკარგო. Თქვენს გამონახეთ ასეთი რაღაცა ნიჭი გექნებათ. Ან ხელსაქმე, ან ქსოვა, ან ხატვა. Ან ლოგიკა. Არ არსებობს ასეთი უნიჭო ადამიანი, იმიტომ რომ ბუნება ყველას აძლევს რაღაცას იმისათვის, რომ თავი გავიტანოთ ცხოვრებაში, ხო გესმით? Მოდით ნახოთ ახლა, კიდევ ერთ ორ კარტს ამოვიღებ და როგორ ხედავს ტაროს ოშო ცენტარო, ნუ პრინციპში უკვე ამოვიღე, როგორ ხედავს ოშო ცენტარო თქვენს პოტენციალს. ისევ ამოვიდა, რა თქმა უნდა, დეპრესიიდან თქვენ გიჭირთ გამოსვლა. Გიჭირთ გამოსვლა, რამდენადაც ჩანს კი ბატონო, შეცდომები გაქვთ დაშვებული. Შეცდომები. Მერე რა? Შეცდომების გარეშე როგორ უნდა ვისწავლოთ ცხოვრება და ამან შეგაშინათ? Აი, როგორც თოთო ბავშვი, როგორც აი პატარა ბავშვი, ფეხადგმული ბავშვი, რომ მიუშვათ გზაზე, ის ხომ შეიძლება გადავარდეს სადმე, ხო ისეა? Და შეცდომა დაუშვას, ხო? Აი ესეთი რაღაცა ქონიათ თქვენ ცხოვრებაში. Და რისგანაც გაქვთ სტრესი მიღებული, გავიგეთ კი ბატონო. Აქედან გამომდინარე თქვენ გაქვთ დაგროვილი რაღაცა შიგნით ორგანიზმში, გაქვთ უარყოფითი ენერგია, გაქვთ და აი ეს არის ბოღმა თუ რაღაცა ამბიცია, რაღაცა პატივმოყვარეობა, ხომ გესმით, რომელიც ისევ თქვენ გაწვალებთ. ძალიან გაწვალებთ თქვენ. ეს შეიძლება იყოს სიბრაზეც, იცით, ვიღაცის მიმართ, ვიღაცების მიმართ, აღნიშნული ცხოვრების მიმართ, აღნიშნული რაღაცა სიტუაციის მიმართ. ეს არის სიბრაზე. დაუკმაყოფილებლობის გრძნობა. თქვენ თუ არ განთავისუფლდით ამ გრძნობისაგან, კიდევ აი ტარო გაფრთხილებთ, რომ ეს არ იქნება კარგი. ესე იგი, თქვენ ჩვენ მეორედ დავსვით ეს შეკითხვა, მეორე შეკითხვა იყო ეს, როგორ ხედავს ტარო ამ თქვენს პოტენციალს? პოტენციალიც არის ეს. გამოჩნდა წინა პლანზე, წამოიწია თქვენმა პატივმოყვარეობამ, თქვენმა აგრესიამ, თქვენმა ბოღმამ და თქვენმა ნერვიულობამ, თქვენმა ემოციურმა ბუნებამ. მაგრამ წარმოიდგინეთ ახლა ეს ყველაფერი რომ არ იყოს, აი რა იქნებოდა მაშინ? იქნებოდა თქვენი ლაღი ცხოვრება. და როგორი კარგია, ხო ხედავთ? აი მოდით შეადარეთ სადეს, აი ნახეთ, მინდა დაგანახოთ როგორი ბოღმიანი ადამიანია, ხო ესეა? და სადეს ნახეთ როგორი მხიარულება მოდის, ხო? მხიარულება, აი პირდაპირ ზესავით უხარიათ ამ გოგოებს რაღაცა ისეთი მხიარული არგანია. თქვენ თუ იმუშავებთ თქვენს თავზე და ამას აუცილებლად შეძლებთ, თავარია სურვილი იყოს. თავარია თქვენ გრძნობთ უკვე ამას, რომ რაღაცა პრობლემაა, ხო? რომ არც პირადში გამოგდით საქმე და არც არაფერში. ეს იგი პრობლემა არის თქვენში. და ეს უნდა დაინახოთ თქვენ თავში, უნდა შეიცნოთ თქვენი თავი. Сад даушит შეცდომა.
გადახედოთ თქვენს ურთიერთობებს ადამიანებთან მიმართებაში, გადახედოთ თქვენს დამოკიდებულებას რაღაცა სიტუაციების მიმართ, თქვენს აზროვნებას, თქვენი აზროვნება გადაამოწმოთ, აი როგორ უდგებით რაღაცა პრობლემას, რაღაცა სიტუაციას. გესმით? Unda იყოს თქვენი ფიქრები პოზიტიური. Amgeset, unda იყოს პოზიტიური თქვენი ფიქრი. Თუ თქვა ადამიანმა გაწყენინათ, ხო? მიუტევეთ. Და თქვით: ღმერთმა შეუნდოს. Ესიც ის როგორ მაგიური სიტყვებია, ღმერთმა შეუნდოს, რომ თქვენ იშორებთ თავიდან, იხსნით თავიდან მთლიანად ამ პასუხისგებლობას და ღმერთს ანდობთ მის ბედს. Და ეს ღმერთმა იზრუნოს მის ბედზე. Ღმერთმა შეუნდოს. Თქვით ეს სიტყვები და გაუშვით თქვენი ცხოვრებიდან. Იცით რამ ხელა თავისუფლებას იგრძნობთ? ვერ აღწერთ. Ისეთ სული სიმშვიდეს იგრძნობთ. Ღმერთმა შეუნდოს. Აი ეს ორი სიტყვა გახსოვდეთ სულ. Შეყვარებულმა მიგატოვათ? Თქვით ღმერთმა შეუნდოს და გაუშვით. Ვინმე ფული არ დაგიბრუნათ, გაცემული ფული, ღმერთმა შეუნდოს და გაუშვით თქვენი ცხოვრებიდან. Თქვენ ღმერთი უფრო მეც მოგცემთ. Ასეთი დამოკიდებულებით. Ხოლო თქვენ თუ გაეკიდებით და თუ პოლიციას დააწევთ და თუ იარაღით დაადგებით, ღმერთი იტყვის, რომ რატო გადამახტი თავს? Მე ვაპირებდი მისთვის სამაგეროს გადახდაზე. Შენ კი რა შვები? Შენ უფრო ცოდვაში იგდებ თავს? Აი ესეთი ნიუანსების ცოდნა ყოველი ადამიანისთვის არის აუცილებელი. Ეს როგორც სულის წამალი. Აი ისეთი ნიუანსებია და ისეთი ცოდნა, რომელსაც მე თქვენ გეუბნებით. Შემდეგი შეკითხვა. Შემდეგი შეკითხვა. Მოდით ახლა რა დავსვათ შემდეგი შეკითხვა რა იყოს. Ესე იგი პოტენციალი გავიგეთ. Პოტენციალში ამოტივდება ისე ბოღმა, შური, პატიმოყვარეობა. ეს არის თქვენი პოტენციალი დღეს. Და რა თქმა უნდა, არ არის დამაკმაყოფილებელი. Ძირეულად უნდა შეიცვალოს თქვენი პიროვნება. Ხომ გესმით? Ну, რაღაცა გასაგებია, წარსულმა ცუდი გაკვეთილები გაჩვენათ, მაგრამ ხომ შეიძლება რომ როდესმე შეიცვალოთ, ხო? Რაღაცა პოზიტივით ხომ შეიძლება როდესმე დაიწყოთ ცხოვრება? Ხო არ უნდა ჩარჩეთ იმ წარსულში. დახურეთ თქვენი წარსული, როგორც წაკითხული წიგნი და დაიწყეთ სულა უფრო კარგი მომავლისკენ, პოზიტიურ კეთილი მომავლისკენ, ისეთი როგორიც აი ზუსტად თქვენ გინდათ, რომ მერე აღარ დაგებადოთ აი ასეთი შეკითხვა. რატომ არ გიმართლებთ და რატომ ხართ ასეთი უბედური? ხომ გესმით? Მოდით ახლა ბოლო შეკითხვა დავსვათ, მესამე შეკითხვა ტაროსთან და ვნახოთ რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენს მომავალზე. Ყოველივე იმის შემდეგ, როცა გაითვალისწინებთ აი ამ ინფორმაციას და როცა თქვენ ცხოვრებაში გაატარებთ როიტყვე მთელ რიგ ცვლილებებს იმისათვის, რომ თქვენი ცხოვრება დაემსგავსოს მართლაც რაღაცას პოზიტიური გახდეს, ასე ვთქვათ, პოზიტიური. აბა ვნახოთ, ყოველივე იმის მერე, როცა თქვენ მოახდენთ თქვენ ცხოვრებაში რეფორმებს აი ამ ინფორმაციის გათვალისწინებით, მერე ვნახოთ როგორ ხედავს ტარო აი ამ ცვლილებების ფონზე თქვენს ცხოვრებას. ვნახოთ. ვნახოთ როგორ ხედავს ტარო ამ ინფორმაციის გათვალისწინებით შემდეგ თქვენს ცხოვრებას. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ცხოვრებას. ეს შეეხება როგორც თქვენს პირად საკითხებს, აგრეთვე კარიერას, თქვენს ჯანმრთელობას. აბა ვნახოთ. Შვენიერია, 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 მაგრამ მაინც გამოერია. მაინც გამოერია ერთი, რომელიც არის დაძლევადი აბსოლუტურად. სადაც ამდენი პოზიტიური კარტი ამოვიდა და იქ ამოვიდა ეს ერთი, ამასაც დაძლევთ. იმიტომ რომ ეს რა არის, იცით, ეს არის ხიბლის კარტი. ხიბლის კარტი, ну ყოველივე ამ წარმატების მერე, რომელიც თქვენ გელოდებათ შემოკარგებო, ეს არის რა თქმა უნდა ბუნებრივია ხიბლის კარტია. Რომელსაც როიტყვიან უნდა მოუგრიხოთ კისერი. ხიბლი, როგორც იცით, არასოდეს არ მთავრდება კარგად, ხო? ამიტომ წონასწორობა უნდა შეინარჩუნოთ,
ყოველგვარი წარმატების მიღწევის დროს უნდა გაწონასწორდეთ, თავში არ უნდა აგივარდეთ, ხომ გესმით? ხიბლი არის სწორედ ეს, თავში ავარდნა, რომ აი თითქოს ყოველთვის ასე იქნებით, არა ჩემო კარგო, ვის შერჩენია წარმატება მუდმივად? ვის? ვის შერჩენია? არავის, ხო? ცხოვრება კიბია, ასვლა და ჩასვლა. Არ დაგავიწყდეთ არწივი, რაც უფრო მაღლა ადის, მით უფრო ტკივნეულია მისი დაცემა და უშუალოდ შეიძლება ცაში რამე დაემართოს. მათაც უსკდებათ გული, ხო? უფრო მტკივნეულად ვარდება. ამიტომ აკონტროლეთ სიმაღლე, სადანდესაც შეგიძლიათ აფრენა. თქვენ შესაძლებლობებში უნდა შედიოდეს აი სიმაღლე. ესე იგი, აქ რა ხდება ახლა? თქვენი მომავალი, თქვენი მომავალი, თქვენ იმედგაცრუება ჩანს თქვენ სიყვარულში, ჩემო კარგო. მაგრამ ამას უდგებით ძალიან, უკვე ეს უკვე მომწონს. ამას უდგებით ძალიან ხისტად, აი რო ვთქვათ ასე, და უშვებთ წარსულში, აი ამ თვალთმაგცურ პირად ურთიერთობას, რომელმაც თქვენ გადკინათ გული. ამას უდგებით ძალიან მაგრა, ძალიან მტკიცედ და უშვებთ წარსულში. აი ნახოთ როგორ ექცევით თქვენ ამ აი მიმართულებას, აძლევთ პირდაპირ წარსულისკენ და ეს უკვე მომწონს. შემდეგ თქვენი ენერგიები მომწონს, ძალიან მიზანდასახული ხდებით, ძალიან, აი ამ ინფორმაციის ყველაფერი, რაც ვთქვი თავიდან ბოლომდე და აქამდე, აი ამ ინფორმაციის როიყვენ, აი თქვენ ცხოვრებაში გატარებით, ხო? თქვენ ხდებით ძალიან ენერგიული, ძალიან ნებისყოფიანი, ძალიან მიზანდასახული. ხდება გამონთავისუფლება იმ უარყოფითი ენერგიების, რაც თქვენში იყო აქამდე აკუმულირებული, ხომ გესმით? გამონთავისუფლება ხდება და ეს ძალიან გეხმარებათ. შემდეგ როგორც იქნა გამოდიხართ ამ მდგომარეობიდან და თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, ახალი პოზიტივის, ბედნიერების, მინდა რა ეს კარტები დასკრინოთ, ჩემო კარგებო, და შეინახოთ პოზიტივის. ეს არის შეკითხვა, ესე იგი, თქვენს მომავალზე, როგორ ხედავს ტაროს კარტი, ოშო წენ ტარო, თქვენს მომავალს ყოველივე იმის გათვალისწინებით, რაც, რა ინფორმაციაც მოგაწოდეთ. თქვენ თუ გაითვალისწინებთ, კიდევ გიმეორო, თქვენ თუ გაითვალისწინებთ იმ ინფორმაციას, რაც მოგაწოდეთ აი წინა ორ შეკითხვაში, თქვენ გელოდებათ აი ეს მომავალი. ეს არის ძალიან კარგი მომავალი. ხდება თქვენი განთავისუფლება აი ამ გულის ტკივილისაგან, რომელიც შეგხვდათ პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით. არის თქვენი მიზანდასახულობა, დიდი ენერგია. არის თქვენი გამონთავისუფლება, აი რაღაც დიდი ენერგია, დიდი სურვილი, რომ თქვენ დაიწყოთ ყველაფერი თავიდან. ეს არის ფაქტიურად მთავარი, ხო? რწმენა, ცხოვრების რწმენა, თქვენ გიბრუნდებათ. თქვენ იწყებთ ახალ ცხოვრებას, შვიდად, სამყაროსთან ჰარმონიაში, მიზნების მიღწევა და ყოველივე ამის მერე გამოჩნდა აი ეს ცოტა უარყოფითი არკანი, მაგრამ ამის გარეშეც არ შეიძლებოდა კიდევ გეუნებით, ეს არის ხიბლის. ყოველივე ამის მერე ეს იმდენად კარგი მომავალი ჩანს, რომ აი ეს ცოტა, ეს ერთი ხიბლი გამოჩნდა რა და უკვე გეცოდინებათ თქვენ, რომ ეს ხიბლი არის ჩასაფრებული, რომ თქვენ ისევ გაგიფუჭოთ აი ეს წარმატებული გზა, ხომ გესმით? და ამ ხიბლს უნდა მოუგრიხოთ კისერი. ეს უკვე თქვენ გეცოდინებათ, როცა თქვენ გეცოდინებათ ეს ინფორმაცია, თქვენ უკვე ხართ შეიარაღებული. ჩემო კარგებო, ტყვილა ნუ გააკეთებთ ისე, რომ ტყვილა ვილაპარაკე. ეს უნდა გაითვალისწინო თქვენ ეს ინფორმაცია. მე დარწმუნებული ვარ, რომ რამდენიმე ადამიანს, ვინც გაითვალისწინებს ამ ინფორმაციას, გაულამაზდება ცხოვრება და არ ექნება ისეთი აზრები, რომ არც პირადში უმართლებს და არც არაფერში, ხო? ეს აზრები გადააგდეთ წარსულში და დაიწყეთ მეტი რწმენით, მეტი პოზიტივით ცხოვრება. აი ესეთი იყო ოშო ძენ ტაროს
ეს გაშლა მე მაყოფილი ვარ ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა ძალიან მშვიდობიანი და ძალიან ლოგიკური როგორც დასაწყისი იყო და მისი გაგრძელებაც ძალიან ლოგიკური იყო ასე რომ შემოკარგებო მადლობთ ამ შეკითხვის მოწოდებისთვის და მინდა გისურვოთ ბედნიერება წარმატება როგორც პირად ცხოვრებაში ასევე კარიერაში გამოიწერეთ ტაროს არხი რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს გაშლები მინდა გისურვოთ ბედნიერება ჯანმრთელობა და არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონებაც ქვევით არის ღილაკი ეს ერთგვარი ენერგიების გაცვლა გამოცვლა იქნება მიღებულ ინფორმაციაში რომელიც ტარომ მოგაწოდათ ხო აქვე მინდა შეგახსენო ჩემი ტელეფონის ნომერი 599577433 პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში მოხდება online-ში პერსონალურად ტაროს გაშლა. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გაგიშლით ტაროს პერსონალურად. მომავალ შეხვედრამდე.